ფიტნეს-კლუბი. ჩეულებრივად გავხსნა. მთავრობამ არ მიიღო ნაციონალების მომზადებული კანონი, რომელიც ითვალისწინებს სექტემბერში დაბადებულ 6 წლამდე ბავშვების სკოლაში მიღებას. ამის გამო წელს 20,000-მდე ბავშვი დარჩება სკოლის გარეთ. ვიფასო მეგობრო, ხედავთ, სად დაზოგა მთავრობამ 20,000 ბავშვის ნეტბუკი და უფასო წიგნები. სად დაზოგა? როგორ შემოუჭირეს თამარი ბავშვს? შემოუჭირეს ბავშვს თამარი? აი, ესა. პრინციპში არცაა გასაკვირი ამ ბავშვებს სკოლის გარეთ რომ ტოვებენ. არც არის გასაკვირი. ეხლა ეგენი ხო ბიშაზდოს დაბადებული ბავშვები არიან. და მაგიტო ეთქვა. მაგიტო. ამ თემაზე საინტერესო კომენტარი გააკეთა განათლების სამინისტროს ერთ-ერთმა წარმომადგენელმა, ზუსტი თანამდებობა არ ვიცი, მოდით ნახოთ ვიდეო. ძალიან ხშირად არის ხოლმე ბავშვები მუხლებში უზით და ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ ვიღაცას თქვა გაეპარება ფიზიკა. ეგრე თელმა მთავრობამ ევროპასთან ურთიერთობაში ფისი არა, მაგრამ უარესიც კი ქენს, მაგრამ კიხარ მთავრობაში და რა გავაკეთოთ ამ დროს. მე რა ფსერია. ახალგაზრდული ოლიმპიადისთვის მთავრობა საბავშვო ძალიან საინტერესო. თუ გინდა ისწავლო კითხვა. სექტემბრამდე დაიბადე მაშინ. დაიბადე მაშინ. კი ბატონო. კარგი. აბა თავობის ბრალია. კარავის და ბავშვი ვერ გათვალა თვითონ. ბავშვი ვერ გათვალა დაბადება. შემდეგ და ბოლოს რა თქმა უნდა ვერ ავუარე გვერდი ბათუმს. აა ბათუმზია ბოლოს სიმღერა. კარგი. რაღა ქათქათას. რაღა თვალწარმტაც. ბათუმს იმენა დედა. მერსი. კარგი, დიდი მადლობა. ნიშა ფილტაზე იყო ჩემი სტუმარი. მადლობა.